დაუბრუნდეთ შიდა ქართლ სახელმწიფო რწმუნებული გიორგი ხოჯევანიშვილი შემოგვიერთდება უკვე პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით ბატონ გიორგი, გილოცავთ დღევანდელ დღეს, საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს. ბატონ გიორგი, მოგესალმებით. განსაკუთრებულად თქვენი რეგიონისათვის მნიშვნელოვანია დღევანდელი დღე. რეგიონისათვის, სადაც 100 წლის თავზე ისევ საფრთხე ექნება საქართველოს დამოუკიდებლობას ოკუპანტის მხრიდან, ისევ ტერიტორიულ მთლიანობას ემუქრება საფრთხე ჩრდილოელი მეზობელის მხრიდან. როგორ აღნიშნავთ დღევანდელ დღეს? არა მარტო გორში, რამდენად ცნობილია, მუნიციპალიტეტის თითქმის ყველა დასახლებაში სახელმწიფო დროშებია გადმოფენილი. დღეს დროშებს მკაცრი რეგულაციებიდან გამომდინარე ყველაზე მეტი დატვირთვა მიეცა. მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მოგილოცავთ დღევანდელ დღეს და მიულოცავთ სრულიად საქართველოს ამ უმნიშვნელოვანეს დღეს. რაც შეეხება აღნიშნვის ღონისძიებებს, ზოგადად ქვეყანაში პანდემიის მდგომარეობიდან გამომდინარე წელს ბევრად უფრო მოკრძალებული აღნიშვნა ჰქონდა დღევანდელი დღის. რა თქმა უნდა, გადმოიფინა საქართველოს ეროვნული დროშები, მოხდა დროშის აღმართვა ჰიმნის ფონზე და თითოეულ მოქალაქეს მიმართეთ და მიულოცეთ დღევანდელი დღე. ასევე ჩემთვის პირადად ძალიან მნიშვნელოვანი და დასაფასებელი დღე იყო იმ თვალსაზრისით, რომ სტუმრად ვიყავი პირველ ქვეით ბრიგადაში, სადაც საშუალება მქონდა მიმელოცა ჩვენი ოფიცრებისთვის, რიგითებისთვის დღევანდელი მნიშვნელოვანი დღე. და ვფიქრობ, რომ ამ დღეს, რომელიც 102 წლის წინ ჩვენმა წინაპრებმა მოიპოვეს, განსაკუთრებით მოფრთხილება სჭირდება ყოველთვის და მით უმეტეს დღეს აი გამოწვევების ფონზე, რომელიც ჩვენი ქვეყნის წინაშე არის. გამოწვევები ახსენეთ, თქვენ 102 წელი გავიდა საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენიდან და შესაბამისად საინტერესოა თქვენი შეფასება, თუნდაც თქვენი რეგიონის მაგალითზე. რა გამოწვევების წინაშე რჩება, უფრო რომ დაგვიკონკრეტოთ საქართველო, რას მივახციეთ ამ 102 წლის განმავლობაში და რა გამოწვევების წინაშე ვდგევართ ამ ეტაპზე? ის გამარჯვება, რომელიც 102 წლის წინ მოიპოვა საქართველომ და ჩვენმა წინაპრებმა, არის ყველაზე მოსაფრთხილებელი რამ. ეს არის ჩვენი ქვეყნისთვის თავისუფლების სიმბოლო დღევანდელი დღე და რა თქმა უნდა გამოწვევები ბევრი რჩება ჩვენ ქვეყანას. ეს არის ოკუპაციასთან ოკუპაციის წინააღმდეგ ბრძოლა, რომელიც ჩვენთვის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გამოწვევაა დღევანდელი საქართველოსთვის. რა თქმა უნდა, შეიძლება ითქვას, რომ დამოუკიდებლობისთვის ბრძოლა ამ ნაწილში კიდევ გრძელდება, გულისხმობ იმას, რომ საქართველოს მთლიანობა უნდა აღდგეს და აღსადგენია. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი უნდა მოხდეს დიდი შრომით, მოთმინებით და ჩვენი პარტნიორების მხარდაჭერით. და რა თქმა უნდა, მშვიდობით. ძალიან დიდი მადლობა გიორგი ხოჯევანიშვილიში და ქართლში სახელმწიფო რწმუნებული საუბრობდა. მაესტრო, რეგიონების პირდაპირ ეთერში წარმატებას უსურებ მას და კიდევ ერთხელ ულოცავ მთლიანად შიდა ქართლის მოსახლეობას 26 მაისს, საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს.